ოფიციალური თბილისი საქართველოდან რუსეთში მე-18 საუკუნეში გადახვეწილ ქართველ დიდებულთან ერთის სამშობლოში გადმოსვენებაზე ალაპარაკდა. ქართული მხარე გადაწყვეტილებას ვსესვიაცკოეს ქართველთა პანთეონში მიმდინარე უკანონო მშენებლობით ხსნის, რამაც შესაძლოა იქ განთავსებული ტაძარი და ბაგრატიონთა უძველესი საფლავი მთლიანად გაანადგუროს. თბილისმა გადაწყვეტილების საქმის კურსში მოსკოვი უკვე ჩააყენა. ოფიციალური ნოტა მეზობელ ჩრდილოეთში ისევ შვეიცარიის საელჩოს მეშვეობით გაიგზავნა. ვეცდებით, რომ უპირველეს ყოვლისა მათგან ოფიციალურად სრული ინფორმაცია მოვიპოვოთ მიმდინარე მდებარეობისა თუ სამუშაოების თაობაზე, რომელიც თითქოს და მიმდინარეობს. იმ შემთხვევაში, თუ ეს დადასტურდება, შესაბამისად მივმართოთ თხოვნით, რომ შეჩერდეს სამშენებლო სამუშაოები და შემდგომ უკვე მივმართავთ თხოვნით, რომ დავიწყოთ გადმოსვენების პროცედურა. პირველად სულხან საბა ორბელიანის გადმოსვენების საკითხი დადგება. დეტალები უცნობია, თუმცა ცნობილია, რომ წერლის ვსესვიაცკოედან თბილისში გადმოსვენების საკითხი ქართველთა საძვალეზე არსებული სიტუაციის დეტალურად შესწავლის შემდეგ დადგება. ზუსტად როდესაც მოხდება სიტუაციის შესწავლა ამ სასვლაზე, სწორედ ამის შემდეგ დადგება საკითხი, რომ მოკლეს დროში მოხდეს სულხან საბა ორბელიანის ნეშტის გადმოსვენება საქართველოში. ჩვენში თან ზუსტი ინფორმაცია დეტალური, რა ტერიტორიის გრევა მიდის და რა ტერიტორიაზე მიდის მშენებლობა, ჩვენთვის არის ასე ბოლომდე დეტალურად ცნობილი ვიდეო და ფოტომასალის საფუძველზე არ არის. ჩვენ დაველოდებით მასალებს, რომელსაც მოგვაწოდებენ შვეიცარიის საელჩოს დახმარებით. ხელისუფლებისგან განსხვავებით ქართველთა სასაფლაოზე არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია უკვე აქვს გივი ღამბაშიძეს. მეცნიერი, რომელიც საზღვარგარეთ, მათ შორის მოსკოვში მდებარე ქართული კულტურის ძეგლებს ათეული წელია იკვლევს, ამტკიცებს, რომ დიდგვაროვანთა საძვალე უკვე განადგურებული, საფლავები კი ამოთხრილია. ღამბაშიძე გადმოსვენების საკითხის ახლა დაყენებას დაგვიანებულად მიიჩნევს. შარშან ჩვენს დაგვიკავშირდა მოსკოვში მცხოვრები ახალგაზრდა მეცნიერი გიორგი რამაზაშვილი და შეგვატყობინა, რომ ასეთი ამბები ხდებოდა, იცოდა, რომ მე ვიკვლევდი ქართულ საფლავებს და პანთეონებს და ქართულ სიძველეებს მოსკოვში და საერთოდ რუსეთის ტერიტორიაზე და გამომიგზავნა ელექტრო პოსტით სურათები, პირდაპირ შემაშფოთებელი ძვლები ყრია ზემოთ. აღარაფერი მნიშვნელობა არ აქვს. მე კიდეც ვამბობ, რომ ეხლა რაღა უნდა ეშველოს, საფლავები განადგურებული არის. დიდგვაროვანთა გადმოსვენებაში კიდევ ერთ პრობლემას ხედავს ჯაბა სამუშია. ისტორიკოსი ხელისუფლების პოზიციას მიესალმება, თუმცა ფიქრობს, რომ საკითხს რუსეთის მხრიდან სერიოზული წინააღმდეგობა შეხვდება. რუსეთი სხვათაშორის ამაზე საკმაოდ ხისტი პოზიცია აქვს. ის არაპირებს სამსახურების გადმოსვენების ნებართვას, იმიტომ რომ პირველად როცა ეს საკითხი დაიდგა, დაისვა, მაშინ საკმაოდ ესეთი ტონი ჰქონდა რუსულ მხარესო, ხავსი ეს ვთქვათ მოლაპარაკება არ უნდა წარმართულიყო. მოსკოვში ქართველთა დასახლების უბანი მე-18 საუკუნის 90-იან წლებში შეიქმნა. ტაძარი ვსესვიაცკოეში მეფე არჩილ მეორის ქალიშვილის, დარეჯან ბატონიშვილის ძალისხმევით აშენდა. აქამდე ის ასეულობით ქართველი დიდგვაროვნის საძვალეს წარმოადგენდა. ამჟამად საფრთხე ემუქრება. ბოლო პერიოდში გავრცელებული ინფორმაციით, ბაგრატიონთა საფლავებზე კარტოფილის საწყობს აშენებენ.